დედა არასდროს არ ყოფილა ჩიხირთმა ასე კარგი. რეცეპტი, რომლის ძიებას იანვარში აუცილებლად დაიწყებთ. თან ისეთი საოცარი ქათამი მქონდა, ჩიხირთმა რომ არ მომემზადებინა, არაფრით არ შეიძლებოდა. კარგად გასუფთავებული სოფლის დედალი დავდგი ძალიან დაბალ ცეცხლზე. მოვქაფე და გავაგრძელე ხარშვა. მისივე ცხიმში ცალკე ქვაბში მოვშუშე ხახვი, ქინძი და ცოტა ნიორი. ორი კვერცხის გულს გადავურიე ძმარი გემოვნებით და მუდმივი მორევით შევურიე ბულიონს. ორი სუფრის კოვზი გავხსენი წყალში და ისიც განუწყვეტლივი მორევით შევურიე ბულიონს. როგორც ხედავთ, გადავწურე, რომ კორკოშები არ გაყოლოდა. დავუმატე მარილი და ჩვენი მოშუშული მასა. ისევ გავაგრძელე მორევა და ნელ-ნელა დავუმატე ქათმის ნაჭრები. მე პირადად მიყვარს, როცა ძმრის გემო ინტენსიურია, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ თქვენი გემოვნებით აკონტროლოთ. ასევე პირველად მოვამზადე ნიორთან ერთად და ძალიან მოუხდა. აი ეს არის ზღაპრული ჩიხირთმა. გემრიელად მიირთვით.